Radio Imedi's droit. საქართველოში 17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ წინაშია ყვითელი ხუთშაბათი. შორენა ბეგაშვილთან ერთად. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. კატარაქტის ქირურგის უმაღლესი საერთაშორისო სტანდარტის სამი შემადგენელი ერთად. ტრიფოკალური ბროლი, ფემტოლაზერი, სრული ციფრული მიკროსკოპი. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ტელეფონი 2-133-133. აი ამ ტკბილი სიმღერით დაგიბრუნდით ისევ. დაპირებული სტუმარი ნინი წიკლაურია ჩვენთან ერთად. ნინი, მოგესალმები. მოგესალმები შორენა და მივესალმები რადიო იმედის მსმენელებს. იმედი კარგ განწყობაზე ხართ ყველა. ამაში ეჭვი არ მეპარება, მაგრამ მაინც მოვიკითხავ ყველას. იცი რა არის, სულ მიკვირს ადამიანს, რომელსაც კარიერა აქვს, რომელსაც აქვს წარმატებული ცხოვრება ერთ ქვეყანაში, როგორ შეიძლება უცბად დაანება თავი ყველაფერს? და წავიდეს სხვაგან. თუნდაც კი, თუნდაც ოცნების ასახდენად წახვიდეს სხვა ქვეყანაში, თან ისე დიდ ქვეყანაში, როგორც არის ამერიკა. და სადაც ძალიან ბევრი ადამიანს დიდი კონკურენცია, აი როგორ როგორ გაბედე. და ხარმული. მე თქვა თუ შენი შეგრძნებები. Ну, ის რაც გარეგნულად ჩანს, რომ მე წავედი ამერიკაში და ეს რაღაცა შეფუთული ფრიალა გავიგეთ. ეს თქმა და ეს ჩალაგება და წასვლა არის ძალიან მარტივი. სინამდვილეში აი ამ ვითომს ყველაფერს უკან აი უზარმაზარი რაოდენობის სირთულეები, ესე ვთქვათ. სირთულე პრობლემები პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის რაც არის აი დეპრესიული მომენტები, იმიტომ რომ როდესაც ხო ანუ ახლა პატარა არო არ ვთქვათ რომ რაღაცა სკოლის მოსწავლე რო ყოფილიყავი, ალბათ ეს ადაპტაცია არ მეთქვა. მე ასე იმიტომ კითხე, იმიტომ რომ ანუ პატარასთვის ძალიან მარტივია რაღაცის გადაწყვეტა. კი, 15-16-ის რო ხარ, მოდი ამერიკაში წავიდე, მოდი და როდესაც უკვე ჩამოყალიბებული ადამიანი ხარ და ანებებ შენ კარიერას, შენ უკვე შემდგარ კარიერას თავს და საკმაოდ ისე შრომატევადი იყო ჩემთვის და ძალიან ისე ანუ მარტივად არ მოსულა ჩემ ცხოვრებაში არაფერი და ეს ხა თუნდაც იმედის მაყურებელმა ის ძალიან კარგად იცის, იმიტომ რომ ტელეიმედში გავიზარდა. მე პირველი ჩემი კონკურსი იყო ნუცა სკოლა, რომელიც ტელეიმედში ესე ვთქვათ დაიწყო და პირველი ესე ვთქვათ გამონათება მომღერლებისთვის იყო ნუცა სკოლა, სადაც ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ ჩვენი რაღაცა შესაძლებლობა მე გვეჩვენებინა სრულიად უსასყიდლოდ. ეს იყო მართლა გამონათება ზოგადად საქართველოში, აი ქართულ, ესე ვთქვათ, ბაზარზე რა. და ძალიან კარგად იცის იმედის მაყურებელმა, რომ აი როგორ ნაბიჯ-ნაბიჯ, ესე ვთქვათ, რაღაცა შევაგროვე ეს ჩემი კარიერა, რაღაც ქვია რა. ხო, ანუ ეს რაღაცა ხო არ აქაც არ მოსულა. და აი ამის დათმობა და ესე დაუკრა ფეხი და წავედი უცებ ამერიკაში. იქ ან გამოგივა რამე, ან არა. ძირითადად შორენა იქაც ან როგორ გამოდის იცი, აი ვერ არ მინდა რომ მოვატყუო ჩვენი მსმენელი და ვუთხრა რომ იცი რა, იქ წახვალთ და ყველაფერი დაგხვდება. არაფერი არ ჭირდება. კარგი პატრონი, დიდი ფული, კარგი პროდიუსერი რა არის საჭირო? ისეც გჭირდება ყველგან. ხო. მაგრამ თუ შენ ამ ყველაფერს აკეთებ უპატრონოდ, მაშინ აკეთებ
რაღაცა აურაცხელი შრომის ფასად. ეხლა მაგალითად აი ამ წუთას ყველაფრისთვის გიწევს ბრძოლა, ხო? ხო, ყველაფრისთვის, იმიტომ რომ მეტროს გადასასვლელში, ესე მისახვედრად რო ვთქვა უფრო, ისე მღერიან და ისე უკრავენ. გახარდა მე ჩემ მეგობარი ჩამოვიდა ამერიკიდან და მითხრა რომ ანუ ყველაფერს თავი რომ დავანებოთ იმდენად კარგად მღერიან ქუჩებში რომ საათობით ვიდექი და მოსმენდიო ყოველდღე. ხო, აი ზუსტად რა, აი რაღაცა საოცრება ხდება ხახნო. მიწის ქვეშ არის ერთი ცხოვრება, ერთი სამყარო. იქ შეგიძლიათ მოусმინოთ იმაზე მაგარ არტისტებს, ვიდრე ამ წუთას ამერიკის სცენაზე დგანან. ბევრად მაგარი არტისტები ქვევით არიან. ხო, სიმღერები რაც არის. ხო, ხეთი რა, აი პოპულარული მომღერლები ვიღაცები ხო არიან ამოწეული ხა ეგ რაღაც. აი 10ჯერ, 20ჯერ ნიჭიერი მომღერლები და მუსიკოსები მიწის ქვეშ. იმის გამო რომ პატრონი არ ყავთ და პროდიუსერები არ ყავთ, იქ ღარიბი ოჯახის შვილები არიან და გამოდიან და გარეთ ესე უკრავენ, თუმცა იმ იქ გარეთ იმ დენფულ შოულობენ, რომ რეალურად მაგათ არ წირდებათ, რომ იქ სცენაზე იდგნენ. ხო, ვარსკვლავები არ ყავთ. ხო, საერთოდ არ აქვთ მაგის, მაგრამ შორენა მღერიან იცი როგორ რაღაცა ენით აუღწერლა. ეხა ჩემ სიტუაციას გეტყვი. ხო, აი ემოდი შენით დავიწყოთ რა იყო ეს. ჩაგაკვეხები ვილაპარაკე. მომენა რა, შენ უნდა ვილაპარაკო. ეხლა შენ უნდა მოგვიყვე რა ხდება იქ. და რა გზა გამგაიარე. ამ წუთას ეხა ჩემი მდგომარეობა როგორი, ანუ პირველ რიგში ძალიან ვემადლიერები იქაურ ემიგრაციას. აი ქართული ემიგრაცია არის როგორიც, აი შეკრული როგორც ერთი მუშტი. აი ეგ ხალხი არ ვიცი, ეგ ხალხი აკეთებენ რაღაცა ენით აუღწერელ საქმეს, თუნდაც ახალჩამოსულებისთვის. აი მე რო ჩავედი ახლიდან, არ მქონდა აბსოლუტურად არაფერი. როგორი ახლა ჩადიხარ, ბინები ქირავდება, აბსოლუტურად ცარიელი შორენა, იქ არავინ გახვადრებს, ამსაც კი, ანუ სუ ცარიელი. ეს ყველაფერი შემივსეს უცხო, უცნობმა, უნახავმა ემიგრანტებმა. უბრალოდ რო გაიგეს, რომ მომღერალი, აი ნინი ჩამოდის, ახლა უყურებენ, ყველაფერს უსმენენ, ყველა გადაცემას. აი ახლა აი ამ წუთასაც, ამ გადაცემასაც უამრავი მსმენელი ყავს იქიდან. და ძალიან გულშემატკივრობენ, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ვართ ის ადამიანები, ვინც აი ჩემსავით რომ ჩამოვდივართ და აქ მათზე საუბრობთ, რომ აი ამ ხიდს ვდებთ. ხო. და რაღაცნაირად ხო, ნუ არ გავწყვიტოთ, რომ აი თუნდაც ახლა მოვდივარ და საუბრობ იმაზე, რომ იქ რა მაგარი ემიგრაცია. იმათთვის ეს არის, აი გაიმარჯვეს რა, იმიტომ რომ იქ არიან დედები, რომლებსაც შვილები არ უნახიათ წლები, იქ არიან მამები, რომლებსაც ცოლები არ უნახიათ წლები და მუშაობენ იმისთვის, რომ ხო, აი ნახე სუმაჟრიალებს რო ლაპარაკობ. იმუშაობენ იმისთვის, რომ აქ თავიანთ შვილებს და ოჯახებს და მეგობრებს ჰქონდეთ ნორმალური ცხოვრება და ამ ეს ხალხი არიან ჩემი აზრით 21 საუკუნის გმირები რა. მარტო გმირობა არ არის რომ რაღაცა თქვათ ვიღაცას დროშა აქვს სადღაც, ვიღაცა რაღაცას აკეთებს, ვიღაცა ვიღაცას სიცოცხლეს უნარჩუნებს, მაგრამ ეს ხალხი რაღაცა ტოვებს თავის საკუთარ ყველა და მიდის სხვა ქვეყანაში და ემსახურებიან უცხო ქვეყანას. შეიძლება არც მოსწონთ იმათი ადაწესები, არც მოსწონთ იმათი კულტურა, მაგრამ სხვა გზა არა. შენ რისთვის წახვედე? შენი კარიერისთვის, უკეთესად ცხოვრებისთვის, თუ აი რა იყო ეს მატერიალური მხარე თუ მაინც მივდივართ იქამდე შორენა, რომ ჩემი წასვლის მიზეზიც სადღაც ქვეცნობიერში იყო ის, რომ უკეთესად ყოფილიყავი. ეხლა ვხვდები მაგას. თავიდან რაღაცა უფრო ის მოდა, აი ორსულად ვიყავი, ჩემი შვილი დაიბადა იქ, საბადაილი არიან მოქალაქეები და ამით თითქოს რაღაცა ვალდებულება მოვიხსენი საკუთარ თავთან, რომ ჩემი შვილები გავაჩინე ამერიკაში, რეალურად იმ ტერიტორიაზე და იმ მიწაზე, სადაც მართლა პატრონობენ. ჩემს ორივე შვილს პატრონობენ. აი, ყველანაირი გაგებით, ყველანაირ ასპექტში და მგონია, რომ თუნდაც აი რაღაც სწავლის ბარიერი მოუხსენი, აი რაღაცა გზას რო გავუხსენი რა შვილს. ხო, ჩემი შვილებისთვის გავაკეთე ყველაფერი, მაგრამ ქვეცნობიერში მაინც არის ის მომენტი, რომ აი ხარო ჩამოვედი მე აქ 6 წლის მერე. მართალია ეს რაღაც 6 წელი რაღაც, იცი რა მხელად რო ყოფილა. პირველად ჩამოვედი. პირველად ჩამოვედი 6 წელს მე. მართლა. რო ჩამოვედი და აი თვითფრინავი რო დაჯდა. და რო ამიჩქარდა გული. просто ვერ გავჩერდი. ოღონდ მართლა და რაღაცა ხტუნაობდი, ვიკუსებოდი, ავდექი, ეს ჩანთები ორჯერ ამოვიღე, დავდე, ტელეფონი მომეჩვენა რომ ტელეფონი დავკარგე. ამ დროს ტელეფონი ხელში მიჭრეს და საბა მეუბნება რომ
ტელეფონი ფონიო ხელში გაქოდეთაო რაღაცა შოკი მომივიდა ქართულად ლაპარაკობენ ხო ქართულად ლაპარაკობენ მაგაზეც მოუყვებირა ქართულად ინგლისურსაც ურევენ ხო ნუ ინგლისური აქცენტით მაგრამ ქართულად ლაპარაკობენ სახლში ჩაულებრივი დავალება მივეცი მე ჩემ თავს რა ჩემო შვილებმა ქართული მეცული არ დაიმართ ხო და აი ეს რაღაცა ენით აუღწერელი რაღაცები დამემართა რა მაგრამ მაინც მივდივარ თიქამდე რომ აი რა ჩამოვედი და რომ დაურეკე ჩემ მეგობრებს რომ მოდი იქ წავიდეთ მოდი აქ წავიდეთ თუ მინდა რომ მე გავაკეთო ეს ყველაფერი რა მიგცი აი თითქოს იმის საშუალება მომეცა რომ იმათვის აი რაღაცა მეკეთებინა რა იქ რაღაცა საჩუქრები წამოვიღე რაღაცა ელემენტარულს გეუბნები მაგრამ აქამდე ეს არ შემეძლო მიხსი ამას ვერ ვაკეთებდი და ეხლა რომ ჩამოვედი და ვიღაცებს უკვე შევთავაზე რომ ხوار დაგეხმაროთ რამე ხوار გავაკეთო ვინმეს რაღაც თან მითუმედეს შეხარ ძალიან ძიდი ადამიანი. მე ვიცი რომ გაგონილი მაქვს რომ ძალიან ბევრს იკეთეს აკეთებ. ადია ჩვენ ზოლობა ძალიან რთულია. ადამიანი რომელსაც თვითონ არ არის იმ დონეზე შემდგარი და მე წარმოიდგინე რომ ხან გაძლიერებული ვიცი, ვიცი. ყველაზე ალბათ შემიძლია თამამად ვთქვა რომ ამერიკაში ყველაზე ნაკლებ შემოსავლიანი ქართველი ვარ. ყველაზე ცოტა შემოსავალი მაქვს, მაგრამ მაგრამ რაც გაქვს იმითაც ცდილობ რომ ხალხს დაეხმარო. ამით ვარ ბედნიერი რა, მართლა. აი ვიღაცის აი თუმდაც ახლა ბოლო პერიოდში რაღაცა აქ ერთ-ერთ შვილს მოკლედ რაღაცა პრობლემა ქონდა, გზის ფულს ვერ უფინანსებდნენ რომ რაღაცა უგაუფინანს, რომ წასულიყო სამკურნალოდ და აი ვისაც ვიცნობდი, ყველასთან დავრეკე, მე ჩემთვის არ გთხოვთ. აუშჭირდება დახმარება. 5-5 დოლარი აკრიფოთ, 10-10 დოლარი აკრიფოთ, 1 დოლარი აკრიფოთ, რაც გვაქვს. იქ უცებ რაღაცა ზოგი ხელფასი მეტი ავიღე რომ რაღაცა მექნა და ამბავს გაუკეთეს რაღაცა. არასდროს სიკეთე არ დაიკარგება და იცი რომ წინ დახვდება. ხო ხსები და და იმდენად მაგარი გოგო ხარ რომ ყოველთვის კარგად იქნები. და ყოველთვის შენი სიკეთე დაგხვდება წინ. არ ვიცი, მე რაღაცები მესმოდა შენზე არარეალური და იმდენად ხვდები ადამიანს რომ ახლოს არის, რომ ცოტა რთულია და თვალებ გაფართოებული. ცხოვრებაში მხოლოდ და მხოლოდ სიკეთე გაგაოცებს, თორე სიბორტე, რა თქმა უნდა, ყოველი ფეხის ნაბიჯზე. ანუ ამ ეხლა ამ პერიოდში მხოლოდ და მხოლოდ ადამიანთა სიკეთე გაგაოცებს და ეს რაღაც ისინი რომ მესმოდა, ცოტა შოკში ვიყავი. მართლა ძალიან რთულია დაიჯერო ის ამბები, რაც შენ რასაც შენზე ყვებიან. არაფერი. და მითხარ რეალურად რა სამსახური გაქვს? იცი რა, მე უღერი ხო ეგეც კიდე მთავარი. მე არ მყავს ძიცა. და ნუ სამწუხაროდ რეალობა გაზარდა აბსოლუტურად მარტო, იმიტომ რომ ჩემი მეუღლე აი მე მგონი აი როგორც შენ არ გინახია ჩემი მეუღლე თითქმის ესე ვერ ხედავ. ისიც მუშაობს რა თქმა უნდა, ხო? ხო, დილას გადის შორენა საღამოს, ძალიან გვიან მოდის. ხშირ შემთხვევაში დაძინებულები ხვდებით. მე მყავს, ანუ ბავშვებთან ვარ მე 24/7-ზე. და არ მგონია რომ ეს რაღაცა განსაკუთრებულს ვაკეთებ, იმიტომ რომ თუ გაქვს იმის შესაძლებლობა რომ შენი შვილები შენ გაზარდო, რა თქმა უნდა, უნდა გაზარდო, ეს ჩაულებრივი ამბავია, მაგრამ ის რომ თქვათ მღერი კვირაში 3 დღე 2 ადგილას, სადაც ჩემი შვილები თან დამყავს. ანუ ჩემი შვილები ჩემთან ერთად მუშაობენ ფაქტიურად. და გელოდებიან სადაც როდესაც. ხო, მელოდებიან ძირითად შემთხვევაში, თუ რაღაცა ძალიან კაც ქვიან მიწევს სამსახური, მაშინ უკვე ჩემი მეუღლე მცვლის, რა თქმა უნდა, მოდის და მე მივდივარ, მაგრამ ძირითად შემთხვევაში დამყავს. ასევე მუშაობ ქართული კულტურის ცენტრი ფესვებია. ესეთი სადაც აი რასაც იძახის სახელი პირდაპირ ქართული კულტურის ცენტრი ფესვები, მაგას ვაკეთებთ. ქართულ სიმღერას და მუსიკას და ნუ ცეკვას და ასე შემდეგ ყველა ხო სტუდია მუსიკალური ცენტრია პირდაპირ მნიშვნელობით, სადაც ვასწავლით ქართულს, მხოლოდ და მხოლოდ ქართულს. დადიან ამერიკაში დაბადებული ქართველები, ბავშვები, რომლებიც სამწუხაროდ ქართულად ვერ მეტყველებენ, იმიტომ რომ იქ დაიბადნენ, იქ იზრდებიან. ბავშვები არიან, რომლებიც აქ საერთოდ არ არიან ნამყოფები, იმიტომ რომ მშობლებიც აი იქ იციან, აი hard worker-ები არიან, აი სულ რომ მუშაობენ და ფიზიკურად არ აქვს, იმიტომ რომ ვიღაც ბავშვი გამოუშვან, ხო, იმიტომ რომ იქ ერთი დღე არ მუშაობა ნიშნავს, რომ რაღაცას ვეღარი ხდი, აი სულ ჯაჭვურად არის გადავლილი. აქ ახლა ჩაგივარდება მუშაობა, აი ხო მესმის, კი. აი ესეთი ბავშვები არიან საქართველოს, ზოგს ვაფშე არ უნახავს. მაგრამ
იციან ყველა კომპოზიტორი, ყველა მწერალი, ყველა პოეტი, ვეფხისტყაოსნის საზეპიროები, ანუ გელაპარაკები, იცი როგორ ქართულად იზდებია. ამერიკული ბავშვებს შეუძლიათ მოსვლა, რომელსაც საქართველოსთან კავშირი არ აქვს და უბრალოდ აინტერესებს. ძალიან ბევრია, ვინც ჩვენ კულტურას აი ფაქტიურად ეტრფის და გიждდებიან. იქაც ჩემი შვილები დამყავს. კვირაში 3 დღე მაქვს იქ ლექციები, გაკვეთილებს ვატარებ ამ ბავშვებთან, ანუ ვოკალს ვასწავლი. და იქაც ჩემი შვილები თან დაყავს. ანუ საბა და ილია ჩემთან ერთად, აი ფაქტიურად საბამ და ილიამ ჩემთან ერთად დაიწყეს ფეხის მოკიდება, რა, ესე და გაზრდა და შეგუება ახალ ქვეყანას. და მეც იმათან ერთად, იმიტომ რომ საბამ და ილიამ გამზარდეს, თქო, შუიძახი, მე აი ესე წავედი აქედან, აი პირდაპირ რაღაცა სცენიდან რო ვადგები და წახვალ და იმათან ერთად ვისწავლე რაღაცეები. ღირდა ეს ყველაფერი. მე ვიცი რომ ანუ აქ საქართველოსთან ვინც მიდის, არც აკილობენ, არც რეცხვას, არც მოულას, არც დალაგებას, არაფერი. ოღონდ თავის ენებს გამოგზავნონ ფული, ოღონდ იქ საჭმლის ფული ქონდეთ. მაგრამ შენ რადგან კარიერა ქონდა, მაგრამ ვიცით რომ ეს საქართველოა და არ ყოფნის ყველაფერზე ჩვენი კარიერის შემოსავალი. ხომ არ ჯობდა, არ გიფიქრია ხოლმე ხანდახან რომ დარჩენილიყავი სახში, ვიმღერებდი რაღაცა ერთ ორ კონცერტზე, რაღაცა იქნებოდა. აი, როგორ დაგეთანხმო? კი, ძალიან ბევრი ჯერ მიფიქრია, მაგრამ აი ეს რო წეღანრაზეს ვაპარაკობდით, რომ რაღაცას რო გამოგზავნი და აი ვიღაცის დედას რო ურეკავ, რომელიც თვალით არ მინახე და ვეუბნები, ისიც რა არის? აი ეს ამა და ამ ადგილას არის გზავნილი და აიღეთ. და ირილით რო რეკავს მე, რომ რაღაცა ვიღაცა გადავარჩინეთ რა. ამას მართლა მარტო ვერ ვაკეთებ, ამას ჩემს სამეგობრებს როგორ აკეთებ ამას? რეალურად როგორ ეხმარები სხვა ადამიანს? ანუ მართლა იქ ძალიან ძალიან ძვირია იქ ცხოვრება, ხო? როგორ ეხმარები შენი შემოსავლი სხვა ადამიანებს? იცი რა, ძალიან ბევრს უთქვამს ჩემთვის, რომ აუ ნეტა შენ ამერიკაში ხარ, ეს ფრაზა მძულს. ხალხნა, ხო, ამერიკაში ვარ. არ მაქვს საკუთარი სახლი და ვიწყებ ამაზე ჩამოთვლას. 6 წელი ისე ვიარე მეტროთი ორი ბავშვით, ესე იგი ეს ეტლი ვიყიდე სადაც ორი ბავშვი ჯდება და დაახლოებით 35 წუთი 40 წუთის სავალზე მივდიოდი და მოვდიოდი უკან ორი ბავშვით. ფეხით შორენა. და თქვენ თუ ამას ეძახით, შენ რა გიჭირს ამერიკაში ვარ? ხო, მაშინ მე რა ისია, რომ როდესაც ადამიანი მიდის უცხოეთში და იქ გონია რომ ხეებზე კრიფა ფულს და რეალურად არ არის. პირი, მაგრამ მე მაინც ყველას ვეუბნები, რომ თუ აქ ფიქრობთ, რომ ისი არ ხართ, როგორც უნდა იყოს, წადით, იმიტომ რომ რეალურად ის ქვეყანა ყველა შრომას გიფასებს. ანუ ხო შრომობ, ხო მკვდარი მიდიხარ სახლში, მაგრამ იცი რომ ამაში ხელფას აიღებ და ამ ხელფასით უამრავ რაღაცას გააკეთებ, ხო? ანუ შენ იცხოვრებ, შენ ოჯახს გამოგზავნი, მეგობარს რაღაცა უჭირს, თქვა, ტელევიზორი არა აქვს და უყიდი ამ ტელევიზორს, აი ესეთ სიტუაციებში აღმოჩნდი აქ. და შენ იქ ვარსკვლავი აღარ ხარ, ხო? ხო, არა, იქ ქართველებში ვარ ისე. ხო. იცი რა, რეალურად და წეღანაც აუღნიშნეს და სულ ვემადლიერებ, აი ისეთი ემიგრაცია შორენა, არ ვიცი, ალბათ არა, აუცილებლად მოხვდები შენ ამერიკაში და ზუსტად ვიცი რომ მოხვდები ისე როგორც შორენა ბეგაშვილი და არა ისე რომ ახ ჩამოვიდა ეხლა და არ ვიცი ის რა გავაკეთოს და რა გაკეთოს და იქნებ სადმე დავასაქმოთ, არა, შენ ჩამოყალი როგორც შორენა ბეგაშვილი და შენ იქ ნახავ როგორ შეგხვდება ეს ხალხი რა. ეს ხალხი ისე დამხვდა რომ აი ერთი დღე არ მაცხოვრეს ჩემი სახელით და გვარის გარეშე რა. აი დედას ფიცა ვარ. ამ ხალხმა მე შემინარჩუნა ჩემი მე, ჩემი ცხოვრება, ყველაფერი შემინარჩუნეს. იმის მიხედავად რომ არაფერი არ მქონდა იქ. მაგრამ აი სულ ყველა კონცერტზე, ყველა რაღაცაზე, აი რამე თუ ტარდება, ნინი, ნინი, სულ ამირეკავს, სულ ნინი, შენ ჩვენთან უნდა იყოს, შენ აი აი ხო, აი ის დეპრესია რაც შეიძლება მოყვეს ადამიანს სხვა ქვეყანაში გადასასვლელად, ანუ მაგისი და სხვათა შორის შერო აღნიშნე რომ იქ ხალხი მიდისო და არ თაკილობსო არაფერზე მუშაობას, რა, ეს მართლა ეგრე, აი ჩამოდიან პროფესორები, ჩამოდიან დოცენტები და მუშაობენ ყველაფერზე რომ უბრალოდ გამოიმუშაონ რაღაცა თანხა და
წარმოიდგინე ხა მათი ფსიქიკისთვის როგორი დამანგრეველია ეგ და რას გრძნობენ რომ მე მაგიტო კითხე რომ შენ აქ ვარსკვლავი იყავი სცენაზე ბრჭყიალაკაბი და უცბად წახვედი ამერიკაში და დაიწყნოლი და ასე ხან ერთი ჩემი ემიგრანტი მე რო დაუმეგობრდით ხან ვისიკაპა მე სხვა ხან ვისიკაპა არაფერი არ მქონდა ხოლმე წავედი არ წავედი დასარჩენად რა მოკლედ რო კითხრა რა და ა თავიდან შენ უბრალოდ წახვედი ხო უბრალოდ წავედი და მე მივხვდი რომ აღარ უნდა წამოსულიყავი უკან რა რაღაცა ხوارია თან ბიურჯერ ყავი. ესე კონცერტისთვის წავედი, წამოვედი, სასეირნოთი ცირაკაი ამერიკა. აი მე ფულის დასახარჯათი ცირაკაი ამერიკა, ბევრი ფული როგ და ყველა მაღაზია შევსედი ხა იდეალურია, მაგრამ როცა უკვე აი ფულის გამომუშავებას იწყებ, უკვე ვეღარ ცხარჯავ, უკვე გეინანება, უკვე ფიქრობ რომ აუ შენ ამ რაღაცა $80-ის გამო გადააცენ ხამე. გიწევს ძალიან ბევრი მუშაობა. ხამე და ვეღარ ხარჯავ რა. და ეს მომენტი უბრალოდ კიდე ერთ ხალხს გაუსმევ რომ აი ამ ემიგრაციამ არ მომცა იმის საშუალება რომ თუნდაც სიმღერის გარეშე მეცხოვრა. დამაკავეს ეგრევე დამირეკეს ჩასულის წამიდან ამ კულტურის ცენტრიდან და მითხრეს რომ იმიტომ რომ მე პროფესიით ხო ისედაც ვოკალისტი ვარ პროფესიით და ჩემი დიპლომებით რაღაცები წავიღე იქ აღიარებინე მთელი ამბები და რომ აბა ჩქარა ეგრევე გჭირდება და ნინი თუ შეგიძლია რომ იმუშაო რა თქმა უნდა ეს იყო გამონათება აი რაღაც ფეიერვერკი მე უცებ დამირეკეს ხო რაღაც საოცარი ადამიანი ხო საოცარი ადამიანი ხო ესეთი ესეთი ცხოვრებით ცხოვრობ იქ და მაგრამ მაინც ეხა რა ჩამოვედი რაღაცა მგონია რომ ხო წეგანაც აღნიშნე რომ აი რაღაც რო შემიძლია რომ ვიღაცას რაღაცი დავეხმარო მგონია რომ აი ამად ღირდა იქ ჩემი იყოფნა რა აი ხო რამე იყოს დაბრუნდებოდი ხვალზე აქ თუ უკვე ვეღარ თუ უკვე ვეღარ ხედავ აქ შენ თავს შენ გასახანს რატო იმიტომ რომ ვეღარ გავაკეთებ ვერაფერს ანუ ვეღარ პროსტა ვერ და ან აი ისე ვარ ორიენტირებული ხვის კარგად ყოფნაზე მართლა ძალიან ხარ ორიენტირებული და შენ თავზე შენი თავისთვის რამე სახელი ხე ამიტომ აბედნიერი ძალიან ვიცი ღმერთო ჩემო ვიცი და აი ყველაფერი რამე თუ მაცუ აი ხშირ შემთხვევაში აი სულ რაღაცა ხან რაღაცა გოგოები მომიტანენ რაღაცა სულ ეს ემიგრანტები ანუ ეს სამეგობრო უკვე რომლებიც ჩემი სამეგობრო არიან ყველანაირად ცდილობენ რომ აი მე ვთქვათ ნაკლები ის ვქონდეს რა აი რაღაცა და ნახარჯები და ასე შემდეგ და მეუბნებიან რომ ხო შენ მაინც იქით აგზავნი ყველაფერს ჩვენ შენთან მოგვაქ ანუ ეს აქ უფრო უჭირთ ადამიანებს ვიდრე აქ უფრო უჭირთ იქ მაინც აი თავზე ხელის გადამსმელი ყვავს რომ იქ დამამშვიდონ და მითხრან რომ ნინ ხვალ რო იმღერებ ხელფას აიღებ და ნერვიულობ ხო და აქ არავინ არ იცის როდის აქ მოდი ვთქვათ რომ საქართველოში ახლა ცოტა ცუდი პერიოდია შოუ ბიზნესისთვის და ცოტა არამდგრადია ახლა ჩვენთვის ეს პერიოდი. იცი რა მითხარი? მართლა მაგრამ ჯერა რომ ესე არ იქნება. მეც ჯერა და არ ვიცი ალბათ ალბათ ნახავთ. ნახავთ იქნება ეგ ცხოვრებაც დაბრუნდები, აქ გექნება ძალიან ბევრი სამუშაო, ისეთი როგორც შენ გინდა, რომ ისე დაეხმარო ვისაც შენ გაგიხარდება. და ვისაც ჭირდება. ძალიან ბევრი ადამიანი აკეთებს სიკეთეს და ყოველთვის ამას ყვირის, აფიშირებენ. შენ არასდროს არ ყვირი ხარ. შენთვის ჩუმად ზიხარ ამერიკაში და ვიღაცას უკეთებს სიკეთეს. ეს რა თქმა უნდა, ეს არ დარჩება დაუფასებელი და კარმა ისეთი რამეა, რომ აუცილებლად მოგიბრუნდება და გეტყვის გამარჯობა. და საოცარია, საოცარი გაკვირვებული ვარ მართლა. ამაზე ლაპარაკი მგონია, რომ ანუ აი ტყუილი იქნება ყველაფერი და არ ვიცი აი არ მაშინ გაკეთებას უკვე აზრი აღარ ექნება. ხო რაღაცა. მართალია. და თავის და უნებურად ხდება მე. მიხვდი აი მე რომ მივხვდი რომ აი ეს მანიჭებს სიამონებას, ვიღაცას ანიჭებს, ვთქვათ კლუბში დადიან ბედნიერები არიან, ვიღაცა დადის სადღაც ბედნიერი. აი მივხვდი რომ ეს სიამონებას. ეს არის შენი. აი სიამონებს რა ვიღაცის ბედნიერი სახელმწიფო მომნებს რა. იცი რა მითხარი? ამერიკა მართლა ასეთი ოცნებების აღდენის ქვეყანა მართლა ასეთი, ანუ მართლა შეიძლება რომ ერთ დღეს გახდე ვარსკვლავი და ერთ დღეს მეთვლი რომ ის ქვეყანა გაძლევს იმის, ის ქვეყანა უბრალოდ გაძლევს იმის საშუალებას, რომ შენი მუშაობით აიხდინო შენი ოცნება რა. იქაც არ დევს ლანგარზე არ მოიტანენ. ხო, იქაც წვალება. ხო, არა, იქაც წვალ, მაგრამ სადღაც გიფასდება რა შორე რა.
გაძლევენ, აი გზებია უამრავი და იარე წადი, აქ არ გამოგივა, აი აქ მიდიხარ, აქ არ გამოგივა, აქ მიდიხარ. თავარი არის რომ შენ გინდოდეს რომ გამოგივიდეს რა. გაძლევს მაინც, ვთვლი რომ მაინც გაძლევს ის ქვეყანა საშუალებას რომ ცნობები აისრულო. თუნდაც იქაური თავისუფლება. აი იცი როგორი, აი ჰაერშიც თავისუფლება ამეთქი სულ იძახი რა. აი სულ მგონია რომ აი ქრო სუნთქავ. აი იქაც თავისუფლება, აი სუნთქვის დროსაც თავისუფლება. არ გჭორავენ ეს რაღაც ახალ ნიაბები. აი მართლა ხომ არავის არა ინტერესებს რა გაცვია. არავის არა ინტერესებს რა სჭამ. რას უნდა მოთი დადიხარ, ანუ მეორადებში იცმევ თუ შანელის მაღაზიაში ყიდულობ, ანუ შორენა ხარ და ვсё, უყარხარ ეგეთი როგორი ხარ, ანუ არა ინტერესებს შენ გარშემო რა ხდება. დაჟე, აი ვისთან ცხოვრობ, რამდენი შვილი ყავს, ანუ შენ თუ არ მიეცი ეს ინფორმაცია, არც დაინტერესდები, ანუ კითხონ. თუმცაღა უყარხარ, შეიძლება გარეთ შეგხვდეს მეზობელი, როგორ ახარ, მოგიკითხოს და მე ვიღაცამ მკითხოს, რომ ეს გოგო ვინ არის? აზი არ არის ვინ არის? არ ვიცი, ხო. ხო ხდები. უცხონების მე ადამიანთან შეგიძლია რომ დიალოგი გქონდეს. აი, ძალიან ბევრჯერ ყოფილა რომ აი ცენტრალ პარკში მაშინ ორსულოთ რომ ვიყავი, წავსულვარ. ხო და აი ისაუბრიო, ენა ასე კარგად ვიცოდი რომ როცა წახვიდე. იქ გავიხრმავე. ხო. აქ ვიცოდი აი სკოლის დონეზე რა სხვა სწავლობდნენ ახლა სკოლაში რაღაცა. და გინდა არ გინდა უკვე ხო აი იქ ლაპარაკში რომ დიალოგში რომ შედიხარ, ვсё, უკვე სწავლობ. უკვე სწავლობ. და აი ესე უცხო ადამიანს დაუმჯდა რო არ და რაღაცაზე როგორ ახარ კარგად და რაღაც აი პირდაპირ თვითონაც რაღაცას ეკითხავს და შენც რომ მართლა ეს ქვეყანა რაღაც მითქოს ჯორჯიიდან ვარ. შტატი მეუბნება, არა, მეთქი მე არა, ჩვენ შტატი არა, ძალიან პატარა ქვეყანა ვარ და ძალიან ბევრმა ძალიან ბევრს გონია რომ ჯორჯიას რო უხსენებს შტატია, მაგრამ ხო, ნუ მეთქი ჩვენ არსებობს კიდე ერთი ჯორჯია და ძალიან მაგარი ჯორჯია და ეს ხო ინებისმიერ უცხო ადამიანთან შეგიძლია რომ ანუ მარტო არ ხარ რა. აი სულ რომ მარტო წახვიდე აი ნუხსაკი, დაკიდებული არ ხარ მარტო რა. ვერცა ჩემო. შენი მოსმენა არასდროს არ მომწყინდება, თუმცა ძალიან ცოტა ხნით გავიდეთ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ ისევ დაგიბრუნდებით, ოღონდ გიტოვებთ ნინი წიკლაურის სიმღერას. მადლობა.